ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. გასასწორ ჭიტანავასთან ერთად. ეგეერთ ხელ დილომჭობისა 11:22 წუთი გახლავთ რადიო იმედის დილის არხის ფორმატიჩ განვაგრძობთ მუშაობას და ჩვენ ახლა შრომის ინსპექციის წლიურ ანგარიშს გამოეხმაურებით 2022 წლის Харлепში амьмимართველбит წარმოებელ საქმეიანობაზე შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსი თაბათ ბექაფერაძე მოგვითხრობს გამარჯობა მოსალმებით ის ვინც ახლა სოციალურ ქსელში გვიყურებს პირდაპირ ეთერში ხედავს კიდევაც ამ ძლივრ ангаრიშს რომელიც საკმაოდ მოცულობითია და скеლტანიანია შრომის უსაფრთხოება მმართველება რომელიც საბჭო კავშირის დაშლის შემდეგ მისია არსებობა საჭიროება კлау გავიხსენეთ და მისი ამოქმედების კანონმდებლობაში გაწერისა და რეალურ ბერკეტებ თქმვისთვის ერთერთი მაგინირებელი ზალა იყო ევროკავშირი და მასთან დანაღებული პასუხისგებლობები ასოცირებული ხალშეკრულების პარლამენტში და ჩემ პირველი კითხვა იქნება ასეთი აიამ ვალდებულების პარლამენტში ბოლო პერიოდში რაც რომისო შეთანხება ტერმინი დამკიდრდა და რკვე სპეციალობაც ესეთია მოთხოვნადი ჩვენი კანმითერები სანამ 22 წელზე ვისაუბრებთ და შევაჯამოთ მოკლე რეზიუმეს გთხოვთ თავიდანვე თქვენი დაკვირებით რა ეტაპზე ვართ შრომის ინსპექტირების და უსაფრთხოების თვალსაზრისით ჩვენი კანმითერებისა იმისთვის რომ საბოლოოდ სრულფასונות ვაკმო ყოფილობდეთ იგივე ევროპულ სტანდარტსა ისკერაც მივიღოთ თქვენ ძალიან კარგად ჩამოყალიბეთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მიესალმები ჩვენს მენელს. აა წლების განმავლობაში საქართველოს შრომის ουσახლებას არიქცეოდა ყურადღება და ეს იყო თქვენ სწორად აღნიშნეთ, წლებთან ერთად ყურადღება ამ სპიროს მიმართ იყო ამ შემთხვევაში აა შემცირებული და 2006 წელს უფრო მეტიც ხო გაულებდა გაუკომდა საერთოდ შრომის სახელმწიფო ინსპექცია და ყველა ის ა კანონი თუ კანონქვემდებარე აქტი ძირითადად რომელიც არეგულირებს და ამ სფეროს შესაბამისად როდესაც ყურადღება ნაკლები არის სფეროს მიმართ და მოთხოვნა ნაკლები არსებობს ვუნებრივია რომ მიწოდებაც ნაკლებია ყურადღებია ნაკლებია და შესაბამისად დეფიციტი მოხდა ამ კადრების ამ გადინება ან ადამიანებმა შეიცვალეს კვალიფიკაცია ან საერთოდ გავიდნენ უკვე შრომის ბაზრიდან და ამიტომ როში რაც მივიღეთ ჩვენ 2006 წლიდან ეს არის დღევანდელ დღემდე ეს არის შრომის უსაფრთხოების კულტურის ნაკლებობაკ მიღანაში. ეს არიخيvarphi მხოლოდ დამსაქმებელს, ეს ეხება დამსაქმებულსაც და ზოგადად შრომითი ურთიერთობების სუბიექტებს, რომელიც ამ სფეროში ოპერირებს. ამიტომ ჩვენ ახლა, родисац, უსაუბრებთ უსაფრთხოების სტანდარტების ზრდაზე საუბრობთ იმაზე რომ ეტაპობრივად არ ამხელოთ რეგულაციები არამედ ცნობიერების ამაღლებით კულტურის ცვალებადობა უნდა მოვახდინოთ და კულტურის ცვალებადობა მოგცემ ზუსტად ჩვენ იმ შედექს საითაც მივდივართ ხო რომ მოვახდინოთ პრევენცია და ჩვენი ყოველდღიური ჯანმრთელობის ნაწილად იქცეს შრომის საერთოების კულტურა. საדוართ ახლა დღეს ა ზოგადად ეს ცნობილია, ხო? საზოგადოების სისტემ მოშლა რაღაც სისტემის ძალიან მარტივია. შეიძლება ერთ დღეში მოშლა ყველა აწყობა და კულტურის ცვალებობა და სწირდება წლები. ხა ჩვენ თუ შევადარებთ და ეს ასახული არის ფატალური შემთხვევების მაჩვენებელზე, რომელიც ჩვენ ანგარიში არის მას შემდგომ რაც შემოწმების კანონი შევიდა ძალაში 2000 18 წლიდან პირველი რედაქციით და 2019 წლიდან უკვე სრულად გავრცელდა ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორზე 41%-ით არის შემცრები ფატალური შემთხვევების სამშო ადგილებში რა თქმა უნდა ის ის რომ სწორი პოლიტიკით დაბალანსებული ზედამხედველობით და იმ სვლით რომელიც საქართველოს თავჯობა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების გზაზე აკეთებს მიიღწევა ის შედეგი რაც გვინდა ჩვენ ის მიზანი რომელიც შესაძლოა ministrafis საქართველოს რომ ერთი რომ დაუახლოვდეს განაევროპული სტანდარტების და შესაბამის მოდელს სოციოეკონომიკური მდგომარეობების კუთხით და მეორე დავიცვათ ჩვენი და ჩვენი მოქალაქეები, ვინაიდან როგორც საქართველოს კონსტიტუციის თავები, ორგანული კანონით შრომის უსაფრთხოებისა და შრომის კოდექსის მიხედვით გარანტირებულია ადამიანის უფლება ღირსეულ და ჯანსაღი სამუშაო პირობის შესახებ და ეს უფლება უნდა იყოს რეალიზებადი თითოეული ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში. გასაგებია რა არის ის განსაკუთრებული შედეგი, რასაც თქვენ მიიჩნევდით შედეგად და მიხდება, რომელიც თავმოყრილია აი ამ კრებულში, სადაც შეჯამებულია 2022 წლის საქმიანობა თქვენი უწყების. ჩვენ არაერთი აქტივობა განვახორციელეთ და საკმაოდ მოცულობითია მათ შორის ანგარიში ის მიმართულებები, რომელზედაც უსოფთხას რომ შევაჯამოთ ალბათ ყველაზე მეტად რაც ინდიკატორად გამოდგება ამ შემთხვევაში რაც წეგან უკვე აღხსენე ეს არის ფატალური შემთხვევების შემცირება და 41%-ი дали შემცირებული ფატალური შემთხვევები ზოგადად სამშენებლო ადგილებში ხოლო რაც შეეხება სამშენებლო სექტორში რო დაბიცროათ აქ 45%-ი дали კერძო შემცირებული დაtriangleleftი ხა მსხვილი მიმართულებებით რო ვისაუბროთ ჩვენ დაახლოებით 3000 და 703-დე ობიექცი განხორციელეთ ინსპექტირება როგორც შრომის უფლებების, ასევე შრომის უსაფრთხოების მიმართულებით და აქ ხაზი მინდა გაუსვა რომ შრომის ინსპექციაში ხிறათ ვინაიდან უფრო ხაზგლივი მანდატი არი ჩვენი შრომის უსაფრთხოება ასოცირდება რომ ხალხу უსაფრთხოებაზე უოცენოც დამხმობობას და მინდა თქვენ ერთერთ კიდევ ერთხელ გამოიყენეთ და მივაწოდა სვენელს ინფორმაცია რომ ჩვენ არ ამხელოში შრომის შეთანხმების დაცვას აღმეთ შრომის უფლებების დაცვაზეც დაახდენთ რეაგირებას ყველა მოკალახისიცაც საჯარო სამსახურის სახე კანონი ან შრომის კოდექსი და შესაბამისად ა თუ მათი უფლებები არი დარღვეული ჩვენ როგორც kegmiurat ასევე არაგეგმიურად ვახორციელებთ ინსპექტირებას. ამიტომ 3700-მდე ინსპექტირება იყო განხორციელებული შეეხო დაახლოებით 170000 ადამიანს და რამდენიმე ასეული ათასი უფლება ინდივიდუალოთ ადამიანის უფლებების ჭრილში იქნა რეალიზებული გასულ წელს. გარდა ამისა ჩვენ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით გვაქვს და ნაკისრი ვალდებულება 20 30-დან ართით რომ ეტაპობრივად და აღхлоოთ ჩვენი კანონმდებლობა ევროკავშირის კანონმდებლობასთან და ამ მიმართულებით 4 ევროდირექტივა მივიღეთ გასულ წელს ჩვენ საქართველოს კანონმდებლობაში თქვენサブჭედაკავშირი ახსენეთ ჩვენი ეთერის datasource-ში და ალბათ მნიშვნელოვანია რომ ის განოצდილება მიუხედავად იმისა რომ გარკვეული სტანდარტები არსებობდა დღეს აღარ იყოს გამოყენებადი არამედ დღეს ჩვენ გამოვიყენოთ უკვე თანამედროვე ევროპული სტანდარტები რომელიც იქნება ბიზნესზე მორგებული სწორედ ამიტომ ჩვენ

და არ ვიყენებთ ასეთ ტექნიკურ რეგლამენტებს რომელიც მოძველებულია რომელიც მიუღედავთ იმისა რომ გარკვეულ სტანდარტს აწესებს მაინც წარსულთან დაკავშირებს ამიტომ პირველივე დგიდან შრომის ინსპექციის შექმნასაც ჩვენ კანონმდებრო სტანდარტებზე ვაკეთებთ ორიენტირებას ამიტომ მეტადობრივად ვახდენთ უკვე იმპლემენტებას ქართულ კანონმდებლობაში 4 ევრო დირექტივა მივიღეთ რომელიც სექტორული მიმართულებით არეგულირებს უსაფრთხოების ნორმებს და სტანდარტებს ეს არის ა მაგალითის axit-რო გითხრათ სამშენებლო სივრცის მოწყობა თუ როგორ უნდა იყოს მაგალითად განათება მიკროკლიმატის პარამეტრები და ასე შემდგომ მივხვდებით თუნდაც რომ მიკროკლიმატი რეგულებული იყო ეხლა კიდევ რაღაც პარამეტრები დაემატა გარდა ამისა ახლა ეს თوازي ინდივიდუალუ და ფიზიკურ სახალხობებთან დაკავშირებით მე ვიღეთ ჩვენ ევროდირექტივა ეს ნიშნავს რომ თითოეულ სამშოა ადგილზე რა ტიპის აღჭურვილობა უნდა იყოს გამოყენებადი როგორი ტიპის რა ხარიშისთ რომ ადამიანმა მაქსიმალოდ უსაფრთხო იყოს დიახ ასმანამდე არ იყოს მაგალითად რეგულრული. ასევე დავაწესეთ საרתო შერვისო სტანდარტის შესაბამისად ინდივიდუალური დაცვის ნიშნებიდან ერთად ნიშნები სამშოაბათილზე მაგალითად მარკირება როგორ უნდა ხდებოდეს. ეს არის რეკომენდაციო მარფთილებელი სავალდებო ტიპის ნიშნები. ასევე მონიტორიან დანადგარები თანმშოაბის უსაფრთხოების შესახებ გამოვიყენეთ regla <reqlamadis> beskarkoi ul'i mukhlebi, romel'ts magalita t' saobisi sakhmiyanobashi gansazdrovs adabianis moshavobis usaphtkhovebas, zalien minimalisturat gadmovitanet, vinaidan esets tsveli direktivai iqo evroqavshiris, magram nishnalovani iqo rom garkveuli datsva adabianis matcheris saobisi sakhmiyanobistros pisa, godest da qvelaze nishnalovani albat ratsari mimdinare tseltsat chven magrzelevt ukve asotsribis khelchikulabit nagisri valdebulebis shesrulobas, shesrulobis garkrzelobas და დაახლოებით 14 ევრო დირექტივა გვაქვს მისაღები ჩვენ 2024 წლამდე რომელიც სრულად ოზრულავს ჩვენი ქვეყნის თავსებადობას ევროკავშირის მოდელთან და ეს იქნება სრული ამ შემთხვევაში სინქრონიზაცია ესე იგი სინქრონიზაცია შრომის კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ამიტომ ჩვენ დაგვიმელი გვაქვს რომ 2024 წელს უკვე დასრულებული იქნება ეს რეფორმა გასაგებია თქვენ მართალი ბრძანდებით რომ შესაძაც ახსენეთ რომ არა მხოლოდ უსაფრთხოების არა მეთ უფლებრივი ნაწილშიც ნაწილსაც ფარავთ და პირველი ასოციაცია შრომის უსაფრთხოება ეს სიტყვა დამკვირდა ინსპექტირება და ეს ყველაფერი დააკავშირებელია ასოციაციებად უსაფრთხოების კომპონენტდან და ამ ხრივ ასე თუ ისე საზოგადოების გასაგებია თქვენი წარმომადგენლებისა და სპეციალისტების კომპეტენცია იქნება თუ სამოქმედო უფლებრივი არეალი, მაგრამ რაც შეეხება შრომითი უფლებების ნაწილს, აქ დელეგირების რა მექანიზმები, რა შესაძლებლობები და რა საშუალებები გააჩნიათ თქვენს წარმომადგენლებს ინსპექტორებს, ისევე როგორც შრომის უსაფრთხოებაზე შრომის უფლებებ ზე შრომის ინსპექცია აღჭურულია რომ შეამოწმოს დაღამის ნებისმიერ დროს ნებისმიერი კომპანია და ამის ნით სახდელი სახით გამოიყენოს როგორც გაფრთხილება ასევე დაჯერებების მექანიზმი თუმცა დაჯერება ჩვენ თვითმიზანი არ არის და ეს საზოგადოებებისვის და ბიზნესოპერატორებისთვის კარგად არის ცნობილი სწორედ ამიტომ და თქვენ თუ ხედავთ რომ მასშტაბური არ არის დარგება, თუ ხედავთ რომ ბიზნეს სუბიექტები ორიენტირებულია რომ დარგება გამოსწორდეს, ყოველთვის მასთან კონსულტაციის ფორმას ვირჩევთ რომ მიუძითოთ, აი ეს არის დარგება და გამოასწორე, სანამ. ნუ გასაგებია ჩვენ ახლა ამ კულტურის ჩამოყალიბების ეტაპზე ვართ. აბიტომაც აბსოლუტურად სწორად ბრძანებთ თქვენ რომ კულტურის თავალობა სხვანარერთ ვერ იქნება თუ რეპრესიებით დავიצאთ ჩვენ და ამის მექანიზმები ცხადია არსებობს მაგრამ ამის სურვილი არა აქვს ერთად ამ ხედოველ ორგანოოს პირიქით კულტურა უნდა შეიცვალოს და ჩვენ მხოლოდ და სადამშვიდლო მექანიზმებით ვერ შევწვით ედაქნება უბრალოდ მოკლევადიანი ეფექტით ვერ შევწვით დიახ თუ არის ხდება ბიზნესის ჩართულობა და თავად დაсаქმებულების ჩართულობა. სწორედ ამიტომ მშრომის უსაფრთხოების სამმართველებითაც ჩვენ საკმაოდ გაზრდილი კეთ მომართვიანობის მაჩვენებელი ყველაზე და ნიშნToLower-ი ალბათ რაც არის არის anonimuroba, თუ ადამიანს არ უნდა რომ მისი ბინაობა იყოს გამჟღავნებული, მას შეუძლია anonimuroba მემართოს შრომის ინსპექციას, ჩვენი ხელხაზი არის 1575 და infolio.gov.ge ოფიციალური ელექტრონული ადრესატია უზრლეს მოგვარტონ და საპასუხო ადამიანებმა თუ ისინი იყვიანო მათი ბინაობის na gab ich auch über araris sasurveli taviantiusaphtovebisvis adamierib maints eridebian aba to mizezi tan gabnare chwen svle danonimurat wachten daseti adamianebis sulflevebis ა სულყოფას ამიტომ აი სულყოფას როგორ გამოძახება могთ ჯალალბათ მიხვალთ ადგილზე და გაარკყვთ რამდენად შეესაბამება ექს სიმართლეს მგდია და მე მე ამის შემდეგ თუ მისი უფლებები გაირკვა რომ რეალურად ირღვევა და როგორ წესი ალბათ პარტო ერთის ара და რამდენიმეს ალბათ სისტემური იქნება მე რა შესაძლებები გაქვს მოკმედებისა თუ თქვენ ამ შემთხვევაში თუ ხედავთ რომ მასშტაბური ად დარგება ვაჭარი მეწ კომპანიას ან თუ ხედავთ რომ ინდივიდუალური არის და არ არის ესეთი მასშტაბური ვაძლევთ მითითებას તો განუსაზღვრად გონივრულ დროს რო აი კონკრეტულ პერიოდშია ის დარგება რომელიც აღმოჩენილია ზუნდა უზნობა რომ აღმოიფხრას თუ აღმოფხრის უკვე ამ შემდგომ მიწება დაჟარებების მექანიზმი კარგი რა არის კანონში ჩანაწერი ჯარიმა არა თავისუფლებს ვალდებულებისგან რომ არ აღმოფხვრას კონკრეტული დარღვევები და ხარვეზები რომელიც კანონთან არის შესაბამის. გასაგებია პლუს აღმოფხვრა. აუცილებლად ეს არის ამოსავალი წერტილი. ის ვინც ინფორმაცია მოგაცოთ და ვინოობა არ გამხილა, რა რა მდின்றனდა არის იმის ბერკეტები და მექანიზმები კანონში რომ თუნდაც იმისთვის რომ ეს ინფორმაცია გათხო და შემდეგ აიღო კომპანია ვალდებულება და ეს გამოასწოროს და ერთი თვის მერე ანუ რაღაც ამიტომაც ვამბობ რომ მაგალითად რო ვიდივართ კონკრეტულ ერთ ადამიანზე კი არ ვამბობთ აი მაგალითად თეთრში მოსული ადმინისტრაციიდან რაღაც შეტყობინება და არც urs ადამიანის ვინოების გამჟღავნება ჩვენ მთლიანად დეპარტამენტს ვამოწმებთ რომ რომელიმე კონკრეტულ ადამიანზე არ იყოს ეჭვი მიტან და ზევნის პერიოდში წააწყდებით იმ დარგობას რა შევიდო მექანიზმები გამოიყენეთ ხოლმე გარეთ მაგრამ ეს ხდება რომ რეალურად ადამიანებს ესაა თქვება ანუ ეს იმის გასაგებად რომ ადამიან ვინც დარეკავს და არ უნდა ინფორმაციის გაგება დარეკვისგან თავი არ შეიკავოს ხოლმე მიზეზით რომ მე არ ამის გამო შეიძლება გამოთავიშო კი ბატონო და კანონი ასევე ჩანს तरी გვაქვს რომ აკრძალულია შრომის ინსპექციასთან ურთიერთობის გამო რომელ მე ადამიან შეექმნას საფრთხე და ჩვენ გვთხოდია რომ ყოველ ესეთი ადამიანის უფლებების დაცვას უზრუნველყოფთ და ადამიანების დასაქმებული ადამიანების გვერდით გყავართ ისევე როგორც დამსაქმებლების გვერდით რომ ჯანსაღი სამშოა პირობები იქნას ჩვენ ქვეყანაში ჩამოყალიბებული ასევე ბექა ჩვენ ასე ვთქვათ შევაჯამებთ ახლა ამ სკელტანიანი ციგნის შინარჩის დეტალებზე ვერ ვისაუბრებთ მაგრამ თქვენი ხედვა გასაგებია და ერთგვარი გარდამავალი ეტაპის თემა რაც ეხება 40 საათიან გრაფიკის განსაზღვრას და ყოველაზე მნიშვნელოვანი უკვე ზენეკე ზეგანაკვეთურად ტერტილის ათლარო 40 საათიანი მუშაობის შემდეგ იწყება იმიტომ ჩვენთან ეს ყველაფერი え, в машииеро холма ერთმანეთთან და პლუს ის რაც და დავისთანი იყო და ახაც განსაწყრებო მოხდა ექიმებისა და ექნებისთვის მინიმალური ხელფასის დაწესება. ეს ყოველაფერი მე როგორც ხვდები, განეხილება სწორედ უფროებრივი ნაცვლზე, რასაც ახლა ეს არის უფროებრივი. რასაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ. აი აი ამ ყოლაფრის პრაქტიკულობისთვის. ახეთ კი დავწერეთ კანონი რომ 40 საათი არის და ამის შემდეგ ზეგანაკვეთია. ზეგანაკვეთურია უკვე მუშაობა, ხო ჩვენთან ადამიანები ყოველთვის გლობდნენ საერთაშორისო სტანდარტის მქონე ან როგორც ეს საერთაშორისო ორგანიზაციაში ყოფილყალი, მე თვითონ იმ სტანდარტის შესაბამისად მოქმედებდნენ ისინი და იქ იჩენდნენ ამდენი საათი სამშობლოა ხელფასი ეს არის ამის მერე თუ იმუშავებ და თუ გიღირს უფრო მეც გიხდი ხო და ორივე ინტერესია და ორივე ის მოგება რაც ჩვენს კულტურაშიც უკვე ნაკლებად იყო ხო ერთი ხელფასით აბსოლუტურად ყოლაფერი უნდა გაიეკეთებინა ადამიანას ხო მოკლედ პირველი ჩემი კითხვააი ამ ნაწილში რომელიც ამ წილისთვის არის უკვე ხო გარდა ამავე ეტაპისა თუ აი რამდენად იქნება გაკონტროლებული და რამდენად იქნება მისი ეფექტიანობა რეალური და მაგალითი კომპონენტით როეს 40 საათი არის რეალურად იყოს გასაზრული და ზეგანაკვე თუ მე თალკე ანაზღაურებს რეალურად მოდი ცოტა სხვანაირად შეხედოთ სხვა კუთხით რა უצობა არის შრომის ინსპექცია სოფლიოში არსად და ძალიან ბევრი ინსპექციის მოდელი მაქვს როგორც შეესწავლილი, ასევე ნახული ხომ სოფლიოს მასშტაბით, მაგრამ Arsad-ად არ არსებობს თვით ორგანიზაციაზე, თვით ინსპექტორი მიუაგრებული, რომელიც ამ ორგანიზაციაში შრომის უფლებების დაცვის დაწესოს როლს მორგოს. Arsebobs ინსპექციის ძალიან მაგალი მანდატი, რომ ღირგამის ნებისმიერ დროს შეუძლია შემოტოს ნებისმიერი კომპანია, მაგრამ ეს კომპანია მოწმდება შერჩევითი კონტროლით. екლა წარმოიდეთ რამდენი ბიზნეს ობიექტი არის ყველგან ჩვენი თქვათ 120 თანახმობლად ვერ შევალთ აი ეს არის შერჩევითი კონტროლი. ამიტომ დასაქმებულები ამას აბალანსებს ის რომ ჩვენ არ გვჭირდება სასამართლო ნების მერდოს თუ უხედავთ რო ბისკიია თუ უხედავთ რო საჩივარია შევიდივართ და ამोत्მეთ. ანუ ინსპექტორთა დაოვნობა არის დაბალანსებული ზოგადად ინსპექციის გაზდილი მანდატით. তো থিরি আরাউদেনობა და მისი უქმლებები არ არის შეზღუდული. კი, მაგრამ ნებისმიერ დამსაქმებელს უნდა ჰქონდეს მოლოდინი, რომ შეიძლება შემოწდეს ხვალისი. ნებისმიერ დროს. აიგ არის მოდელი, როგორ მოშაობს შრომის ინსპექცია. სწორედ ამიტომ არის საერთაშორისო პრაქტიკი, ჩვენ ვაკმოყობილებ ზღადის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ამ მეთოდოლოგიას random ინსპექტორი უნდა ჰქონდეს ქვეყანაში, რომ რაღაცნაირად ამ შემთხვევაში ზეგავлена მოვახდინოთ ბაზარზე. მაგრამ თუ არჩით იმ აღსაქმებულების ჯარტულობა მომართვიანობა, ამ შემთხვევაში ჩვენ ბუნებრივად რაquela კომპანიას ინფორმაცია არ დაベルგვიქნება. რაც არ უნდა გვიმთოთ. ამიტომ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება რომ დასაქმებულებმა მოგმართონ, მოგვაწოდონ ინფორმაცია, მათ შორის ანონიმურად, როგორც უკვე თქვით რომ აი აქ ესე ხდება და გაქვს პრობლემები და ჩვენ კვლავ დაიדת ვეცდებით რომ დააღმოთ ის დარგობები რომელიც იმ კომპანიაში არის მაგალითად თუ ამუშავები და 40 საათს და რაასნიშნავს ალბათ ეგეც განვმარტოთ კიდე ერთხელ სვენელს გარკვეულ სექტორებში იყო 48 საათიანი ნორმირებული სამუშაო კვირა я багалтат მომსახურების სექტორში სასტობროებში რესტორნებში სადაც 48 საათის შემდგომი ფლებოდა ზეგანაკვეთურად შესრულებული სამუშაო ეს საათები საქართველოს თავრობის გადაწყვეტლებით შეიცვალა და ჩამოვიდა 40 საათზე უკვე 2023 წლიდან რაც ნიშნავს რომ 40 საათზე მეტი თუ უწევს ადამიანს მუშაობა უნდა განხორციელდეს მისი ანაზღაურების ზეგანაკვეთურად ანაზღაურება ეს ნიშნავს რომ თუ მარტივი მაგალითი რომ უთხრათ მოხალხებს თუ საჩიღებულობდა 1 ლარს, 1 ლარზე გაზრდილი ოდენობით უნდა იყოს აუცილებლად. მინიმუმ ლარი და 10 თეთრი. ხო, აი რაღაც გაზრდილი ოდენობით, რომელიც ხარჯებს შორი შეთახმებით უნდა იყოს და რეგულარული. ამიტომ ეს მე მინახავს, რომ ორ მაგი ოდენობით ხდება, ანაზღაურება მინახავს, რომ 1 და 10 პროცენტით მოება და ხარჯთა შორი შეთახმებაზე არის და სექტორზე არის დამოკიდებული, ხო, burda briwia did kompaniebs uprometi resursi axda axaliseben taramshovles ma gansakutrebit vitsats ghabistsvalshi ucebs mushaoba tire kompaniebs es resursi sheileba upro naklebi kondes da abitoots ganoddebloba datoa es resursi ro moilapara ket ertmanetdan magram upirobua is rom gazrdili unda igos koefitsienti <muchos> tu zeganakvetro dadabiani mushaoba <muchos> აი ვიტობ ამბა წილში ჩვენ დავიცავთ ყველა ადამიანის უფლებას ნიშნულობარიერო ტიტულ მ ადამიან მომმართოს რომ მისი უფლება იყოს რეალიზებადი და რაც შეიძლება ხა ექიმებს და ექნებს ასევე ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენში რა გვის მოდა ხალხები რომ ადამიანებს რომელიცაც მესამე პირების სიცოცხლე და ჯანმრთელობა აბარია უძევთ მიზერულ ხელფასზე თქორება და დაზღავება დ გესმოდა, როდესაც ამ რეფორმაზე დაიწყეთ საუბარი, რომ კლინიკების უბრალესობა გვეუბნებოდნენ, რომ მე ამაზე მაღალი მაქვს ანაზღაურება, ეს მე ხო ისედაც მქონდა. მაგრამ დამერწმუნეთ მინიმალური იყო იმ კლინიკების მაჩვენებელი, რომელიცაც სახელმწიფოს მიერ მინიმალურ ზღვარზე დაწესებულ ხელფასზე უფრო მაღალი კოეფიციენტი ქონდა. დიახ. აა როგორ გავაკონტროლებთ ხო ჩვენ ამ ყველაფერს? გაკონტროლება მოხდება ერთი რომ თავრობის დაგემდლებით ჩვენ აdoctype-ს რომ მიინიულ მოძირ შევამოწებთ, გენერალურად თელ სამედიცინო დაწესებულებას, გარდა ამისა შევქმნით ელექტრონული პროგრამა პროგრამა, პლატფორმა, სადაც უკვე რომელიც მოდერნული კლინიკიდან დავიწყებთ სამედიცინო დაწესებულებებთან კლინიკებთან საუბარს და გავაცნობთ მათ რა პროგრამაზე არის საუბარი. სამედიცინო დაწესებულებები, კლინიკები ვალდებული იქნებიან რომ დაარეგისტრირონ თავიანთი თანამშრომლები ჩვენს მიერ შემოშევებულ პორტალზე. ან და ყოველთვიურად ასახოთ რამდენი საათი იმუშავა ადამიანმა და რამდენი რა ტარიფით მოხდა მისი შრომის ანაზღაურება. ჩვენ ამას ასევე შევადარებთ შემოსავლების სამსახურის შესაბამების ბაზებს. და თითეული ადამიანი, რომელიც განსაზღვრულია მინიმალური ხელფასი იქნება მათი უზრება დაცული. ჩვენ ელექტრონად ყოველთვის შევხედავთ ასეთ ადამიანების ზოგად უზრუნველყოფას და წელწათში ორჯერ შემოწმებთ თლიანად, რამდენად ხდება მათი შრომის ანაზღაურება. ეს არის მოდელი, რომელიც რომელიც ვიცებთ, ჩვენ შევხედავთ, რომ ყველა სექტორებს صارი იგივე ტიპის პრობლემები, უკვე დავიწყებთ ამ იმართულებითაც მშშობასთან, ზოგადად ელექტრონული ქაღთის ეს ყველაფერი და ციფრულად მაქსიმალად შევძლო. საავადმყოფოები და საცხების ტრანსპარენტულობა იქნება ვალდებულება სამედიცინო დაწესებულების პირველ ეტაპზე ეგ არის კლინიკებში და საავადმყოფოები ანაზღაურება ეგრე წოდებული ტაბელების წარმოების ვალდებულება აქვს, ტაბელები უნდა დააინტეგრიროთ ჩვენ პროგრამაში თითოეულ ადამიანზე და ჩვენ შევხედავთ ყოველთვის მხოლოდ random იმ შავ ადამიანმა და randomი იყო ანაზღაურება და ადამიანსაც ეკნება იმის უბადასაშველება რომ ნახოს იქ არ დააკლადებია სტადიად ცხადია მის გასახსნელად. გასაგებია. სამწუხაროდ ჩვენი საერთოდ როა მოიწურა. კიდევ არა ერთი კითხვა მქონდა თქვენთან, მაგრამ მე მე მაქსიმალურად ვარ დავიწყებ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რადიომედის ფინანსებს გხალხებთ რომ ჩვენ მას მიძლობთ სტუდიაში ბექაფერაძეში რომ მის ინსპექციის სამსახურის უფროს ვისაუბრეთ 2022 წლის парლამენტში მатმირ განხორციელებულ საქმიანობაზე ერთუღ რაც შევაჯამეთ და ამ წليس ა საბაზისო მიმართულებებსაც გავამახვილებ ყურადღება და ალბათ თავი თქვენ შემთხვევაში არის ის რომ შრომის უსაფრთხოების ნაწილის გარდა თქვენი უწევა უკვე ითავსებს შრომითი უფლებების ნაწილს რაც ალბათ ორივე ერთად უფრო მაღალ თამასას დააწესებს იგივე უსაფრთხოებისა თუ უფლებრივი ნაწილში დაცულობისა, იმიტომ რომ ცალ-ცალკე გარკვეულწილად შეიძლება კონტექსტიდან ამგვლეჯილიც არის. მადლობა იმ 40 ნომრიან უგუსტოს მერალ შევახსენებ რომ ჩვენი დიალოგია იწირება რადიო იმის Facebook გვერდზე. ახლა თბილისის დროით გახლავთ 11:44 წუთი, ზუსტად 1 წუთში კახა galaashvili გავაცნობთ ქართული და სოფლიო სპორტის სიახლეებს, 1 საათზე კი ახალმობებს თამარ ამშილავა გავაცნობთ და იურის აკანდელო ორგანოში მიმდინარე პროცესებზე მივიღებთ ამონკვრავ და ახალ ინფორმაციას დროებით.